გვაქვს შემდეგი ამოცანა. 6 მუშა სამუშაოს ასრულებს 18 დღეში. რამდენ დღეში შეასრულებს ამ სამუშაოს 9 მუშა. ესე იგი, ჩავწეროთ პროპორცია 6 18 9x. და მოდი გავაკეთოთ ჯვარედინი ნამრავლი, ხო? რა აზრით შეიძლება პირველი მოვხსნოთ თავში. ესე იგი 6x უდრის 18 ჯერ 9, x გამოდის 18 ჯერ 9 შეფარდებული 6-თან და ეს არის 27. ესე იგი, აღმოვაჩენთ, რომ თურმე 9 მუშას 27 დღე სჭირდება იმ სამუშაოს შესასრულებლად, რასაც 6 18 დღეში ასრულებდა. და ვხვდებით, რომ რაღაც რიგზე ვერ არის. რადგან ვერ მოახერხებდა, ესე იგი 6 მუშა უფრო ნაკლებ დროში სამუშაოს შესრულებას. ხო, აქ 9 მუშა ყავს, უფრო ნაკლები დრო უნდა დასჭირდებოდათ მათ, ვიდრე 6 მუშას დასჭირდებოდა. შესაბამისად, ამ ეტაპზე ვხვდებით, რომ საქმე გვაქვს არა პირდაპირ პროპორციასთან, არამედ უკვე პროპორციასთან, როცა პირიქით იცვლება მონაცემები, ესე იგი ერთი მონაცემის შემცირებით მეორე იზრდება და პირიქით ერთი მონაცემის გაზრდით მეორე მცირდება. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც კი ვამჩნევთ, რომ საქმე უკვე პროპორციასთან გვაქვს, არა ჯვარედინად, არამედ ჰორიზონტალურად უნდა გავამრავლოთ და ჩავწერთ შემდეგ განტოლებას 9x გამოვა 6 ჯერ 18, x გამოვა 6 ჯერ 18 შეფარდებული 9-სთან. 9 და 18 შეიკვეცება და გამოვა პასუხი 12 დღე.